მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით. როგორ ხართ, ხომ ხართ ყველანი კარგად? დღეს ორშაბათია, დასვენების დღეზე ვიყავი გასული. ოღონდ ვიდეოს გადაღება ვერ მომიხერხდა. დირითაც ვერ მოვახერხე, გავემზადე, ჩავიცი, აქეთური ჩავრთე ვიდეო უკვე უნდა ჩამეწერა და ადრე მოვიდა. 10 საათზე ვაპირებდი მე გასვლას და 10 საათი და 20 წუთი ამისი ბიჭი რომ მოვიდა და მერე მეც გავიქეცი რა, ანუ ვერ მოვასწარე ვიდეოს ჩაწერა. ხო და დილით ახლა რო ვდგები ხოლმე, სანამ ბიბოს გამოუცვლი, სანამ გავამზადებ საუზმე, საკეთური იქითური, ნუ არანაირად არ მომიხერხდა. მოკლედ როგორი იყო, ძალიან ცხელოდა, ესეთ ფორმაში ვიყავი გასული. თუმცა ხალხი დადიოდნენ შიშვლები, რასაც ქვია, ვაიმე ახალგაზრდა გოგოები. ღმერთო, ისეთი შორტები აცვიათ, აი სულ ჩანთ, აი ეს უკან დუნდულები, სულ ჩანთ. აი ისეთი შორტები აცვიათ, არ ვიცი. მიყვეს, იმიტომ რომ აქ თურქეთში ხა ცოტა სხვა მენტალიტეტის ხალხი არიან ესენი და ცოტა სხვანაირი შეხედულებები აქვს ხო ხდებით და მაგიტო რა. დავით, ჩემი საქმე არ არის, მაგრამ ეს უბრალოდ ჩემი ის გამოხატე რა. ემოცია. მე მაგალითად არასოდეს არ ჩამიცვამს, აი გულწრფელად გეუბნებით, ხომ ერთის წინაშე გეუბნებით, არც შორტით არ გავსულარ ქუჩაში, არც მინიქვედა ბოლოთი, არც ბრეტელებიანი, აქ თურქეთში ვიწახე, არც ამუღებული რაღაცა ესე გამომწველად, ეხლა ვიცი რომ საერთოდ როგორი ხალხიც არიან ეხლა აქაური მამაკაცები და ისინი. ნუ ვერიდები ასეთ ჩაცმას ახლა. ჩვენთან საქართველოში ცოტა სხვა შეხედულება აქვთ ამასთან დაკავშირებით და ნუ ეხლა უფრო აი ახალგაზრდობის პერიოდში, უფრო პატარა ასაკის პერიოდში, უფრო ბრეტელებიანი მაიკები მაისურები, უფრო სწორად ჩამიცვია, მაგრამ შორტი არასოდეს არ მცმია. შორტით არასოდეს არ გავსულა. ისე ცხელოდა, ვაიმე ნეტა მოკლე კლავიანი რამე ჩამეცვა, მაგრამ ეს იმდენად გრილია თვითონ ბამბა ეს პერანგი და ძალიან კომფორტულად ვიყავი. სხვათა შორის საერთოდ არ გავოფლიანდი, მაგრამ აი ამ სიცხეში რო დავდიოდი აქეთ იქით, ცოტა არ იყოს მოვითენთე რა. მოვითენთე, დავიღალე ძალიან. ეხლა მე რადგანაც შაბათს უნდა გავსულიყავი, ან კვირას, წესით კვირას უნდა გავსულიყავ, მაგრამ რადგანაც შემიცვალეს და ორ შაბათს გავედი, ეხლა ანუ იმ კვირის მაგივრად ორ შაბათს ეხლა დღეს ხო გავედი და კიდე ეხლა ჩვეულებრივ კვირას გავალ. კვირას გავალ და რა მინდა ეხლა რომ გითხრათ. ვაიმე. აქ ჩვენთან ახლო ტერიტორიაზე, ნუ ცოტა ფეხით არის გასავლელი, კვირაობით არის ბაზარი. კვირაობით და ოთხშაბათობითაც არის, ოღონდ ის სხვა ადგილას, მაგრამ კვირაობით მე ერთმა ქართველმა მითხრა, აი ეს დაბადების დღეზე მოვხვდი მეთქი, სადაც ქირით ცხოვრობს ის ქართველი ქალი, იმან მითხრა, რომ ანაო მანდეთო თქვენსკენ ვარისო, საერთოდ აქ აი ეს დასახლება, სადაც ის ბაზარია, არიან ისინი ბულგარეთიდან გადმოსულები და აქ ცხოვრობენ დასახლებულები, ასე ვთქვა. ხო და მაგათ როგორც ჩანს ჩამოაქვთ რუსული პროდუქტები, შებოლილი თევზი, ძეხვი, ტუშონკები, კიმკაო, შპროტებიო რაღაცა, ესეთი ჩვენებური რუსული პროდუქტი, ასე ვთქვა. ხო და ჩვენთან რაც იყიდება, ხო და ისე მომენატრა შებოლილი თევზი, სილიოტკა თევზი, ისე მენატრება ეს ყველაფერი ხალხო. ეხლა კვირას დასვენების დღეზე რო გავალ, მანდეთკენ ვაპირებ წასვლას, ვნახოთ რა იქნება, რას შევიძენ. აუცილებლად გეტყვით, მოიცადეთ მესენჯერზე დამირეკეს და გათიშვა მომიწია ტელეფონის მეგობრებო. სხვა დანარჩენი რა ხდება, როგორც გითხარით, ესე იგი დილით ვერ მოასწარი ვიდეოს ჩაწერა, მაღაზიებში ხალხო, თუმცა გითხარით თუ მოვახერხე მეთქი მაღაზიებში ვიდეოს ჩაწერა. რომელ ვიდეოზეა ხალხო საუბარი? იმდენი აუარებელი ხალხი, თან ცხელა, თან ახლა როცა ეს ბევრი ხალხია მაღაზიაში, კონტროლიორები უფრო ასე ვთქვათ, უფრო მეტად აკონტროლებენ. ხო და როგორი ეხა დაიჭირო ვიდეო, თან უშლიან, ანუ მაღაზიებში აი არანაირად არ მიხრდება, რა ვიცი, ადრე უფრო ვახერხებდი ხოლმე, მაგრამ ეხლა საერთოდ
Vera. Vera, Vera. Ay seti ambebiya. Ro vitkhrat ro ekhara ame shevidzine, araperi ar shemidzenia, katastrofuli pasebia qolapers tan khelpasits ara miqia, ara mak chemi dasonebis pulit ekhla 200 lira mak dasonebis puli da 200 lirat veraperis ver veriqiti 500 ha sheileba erti erti ragatsa maisuri iqito meti araperi. Kho moklet გადაღლილი ვარ, აქსესუარები მეკეთა, აი ჩემი სამაჯური, ჩემი ბეჭედი, მაგრამ სახში რომ მოვედი, აი სიცხეში საერთოდ იმდენად დამღლელია ეს აქსესუარები, მაშინვე მოვიხსენი საყურები, მაშინვე მოვიხსენი ეს ისინი. რაღაცაა გამძიმებს თითქოს მე ეს ყველაფერი. ესეთი ამბებია, ეხლა მე მინდა რომ ზიანი ყავა დავლიო. აქ ჩვენთან არის ერთი მარკეტი ოსხანი ქვია. ამ მარკეტში იყიდება ქართული ხინკალი. გურჯუმანთი ესე ქვია. ხო და მე მგონი 10 ცალია თუ არ ვწდები, რო დავინახე, ვაიმე რო დავინახე, ხელა ემოციებში ჩავარდი, ვაიმე როგორ გამეხარ, ანუ როგორ რაღაცა იცით უცხო ქვეყანაში რო ხედავ შენი ქვეყნის რაღაცას, ვაიმე იმ ხელა ემოციებს იწვევს ადამიანში, ეს მართლა საოცარი შეგრძნებაა და მართლა სასიხარულოა. რო დავინახე ეს ხინკალი, ჰა მეთქი რა, ხო და იმ წუთას ფული არ მქონდა, 150 ლირა ქვს, მე მგონი 10 ცალი ეს შეფუთვაში და გაყინულებია. კი შევეკითხე მერე რომ ყოველთვის გაქვთ თქო ეს ხინკალი? კი ყოველთვის გვაქვს. ხო და ეხლა სახში მომზადებას ამ სიცხეში თქვათ გამზადე ის, ეხლა კი შეიძლება გამზადო და საყინულეში შეძდო, მაგრამ ფარში ეხლა თუ ეხლა ყურბანბაირამი მოდის, თუ მომიტანენ ფარს შარშან, მაგალითად წინა წელს ყურბანბაირამზე მოიტანეს, ხორცის მოიტანეს, ფარშიც მოიტანეს. თუ ეხლა მოიტანენ წელს, თუ მოიტანენ, ხო ნახოთ, შეიძლება გავაკეთო ხინკლები ან პილმენებიც შეიძლება გავაკეთო და შევყარო მაცივარში გავყინო. მაგრამ ესე 1000-ში ერთხელ რო გახვიდე და იყიდო ეს ის რა ქვია ხინკალი, რა მოხდა რომ გული იჯეროთ? ან მაინტერესებს როგორია ისეთი რაც ჩვენ საქართველოში, როგორი გემოცა აქვს თუ სხვანაირი? აუცილებლად დავაგემოვნებ და გაგიზიარებთ მერე. ხო, ესეთი ამბებია. სხვა არაფერი, ისეთი განსაკუთრებული აუარებელი ტალარი, ჭურჭლის ჭურჭელი გინდა, ტანსაცმელი გინდა, აუარებელი შემფული თქვი, მაგრამ რამი კურს იცით ხალხო? ფული არა გვაქვს, ფული არა გვაქვს, ეკონომიკა ესე გაფუჭდა, ესე გაფუჭდა. მაღაზიებში რო შეხვიდე თავპირის მტრევა. რა ამბავია? რა ამბავია ნეტა? თან ყიდულობენ, აი ხელში ხედავ რომ ნაყიდი აქვს, ნაყიდი აქვს რაღაცე. გიჯერზე გადავედი. გერმშნადე. მაცივარში მქონდა ცივი წყალი და იმას ვსვავ. ესე იგი, რაც ამინდებმა გამოიამინდა. არ ვიცი, ერთი ბუზი არ მყოლია და ეხა დღეს ეს გაყვანილი ყავდა ამის ბიც ბალკონზე, ეს გაღებული, ეს დამცავი ბადე. შემოფრინდნენ ბუზე. მერე უცბად რასაკეთებენ იცით? იმალებიან სახში და მრავლდებიან, განაგარედან შემოდიან, მერე სახში მრავლდებიან. ხო და მე როცა სახში ვარ, ერთი ბუზი არ ამყავს, დავხოცავ, გავანადგურებ, მოვლენ ესენი, გააღებენ, გაავსებენ ბუზებით, წავლენ, მერე მე დავდებ ამ ბუზებს სათითაოდ ხოცავ. მოკლედ რა ვიცი რა, რასიზავ, სხვა გზა არ არის. აი ასეთი ამბებია ჩემო მეგობრებო. ნახოთ ახლა კვირას რო გავალ, რაღაცეების ყიდვას ვაპირებ კვირასაც, კვირას უკვე რაღაცეების ყიდვას ვაპირებ, იმიტომ რომ მოკლე კლავიანი ზედები არაფერი არ მაქვს, მარტო ესე სახში ჩასაცმელი მაქვს. ხო და ერთი ორი რაღაცის ყიდვას ვაპირებ, ერთი ჩანთა მინდა რომ ვიყიდო როგორც გითხარით და ნახოთ, აუცილებლად ყველაფერს გაგიზიარებ. წავედი ახლა დაგემშვიდობებით მეგობრებო.
ეს ჩემი ბზიკი საყურეებიც მეკეთა ამისი კულონიც მაქვს საყურეებიც მაქვს აი ასე წავედი დაგემშვიდობებით ახლა მეგობრებო უბრალოდ მინდოდა გამეზიარებინა ჩემი დღევანდელი დღე რა როგორ რანაირად რო გითხარით ისიც რომ ვერ მოახერხე ჩაწერა ძალიან დიდი ბოდიში მიყვართ ახლა მიგიყვართ თქვენ ახლა მაღაზიებში ფასებიც გაინტერესებთ ვიცი მაგრამ ისიც ხო კარგად იცით რომ მაღაზიებში ესეთი მე ესეთ ადგილებში უშლიან გადაღებას და მაინც და მაინც არ გვეძლება რა ამის საშუალება. მაგრამ ნახოთ თუ ჩავიდე რამე მომენტი ისეთი რომ მოახერხე გადაღება ჩუმად მაინც ოდესღაც ხო გადავიღებ მაინც რაღაცას. აი ასე წავედი აბა დარჩენილ საღამოს ვშვიდობიან საღამოს გისურვებთ და ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ მეგობრებო. გაუხტილდით თქვენ თავებს მიხედეთ ჯანმრთელობას და რა ვიცი, რომ რაც თქვენს გულს გაეხარდება, ისე ყოფილიყოს თქვენს ცხოვრებაში, ისე წარმართულიყოს თქვენი ცხოვრება. აი ასე. აბა ჰეი, შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. ნახვამდის.